15.000 ლარი მოგიგო სიმბოლურია მის მილიარდებს ემუქრება საფრთხე და საბოლოო ჯამში შესაძლოა ეს კაცი ჩვენი შესანახი გახდეს ეს ნახევრად ხუმრობით ცხადია და მე მინდა მოკლე განცხადება გავაკეთო და მოუწოდო ქართული ოცნების უმრავლესობის წევრებს ბიზნესმენებს რომლებიც არიან პარლამენტში ახლა მე დავასახელებ 4 მათგანს თუმცა ეს არ არის ცხადია ვიწრო წრე რომელი მიმართულებითაც ჩვენ მუშაობთ მათ რუსულ კავშირებს და ასე შემდეგ საუბარია ბიზნესმენ ვასილ ჩიგოგიძეზე, ალექსანდრე დალაკიშვილზე, ანტონ ნობოლაშვილზე და ისკო დასენზე, ჩემო ძვირფასებო, ჩვენ ვაგროვებთ მტკიცებულებას თქვენ რუსულ კავშირებთან დაკავშირებით, ასევე სხვებთან დაკავშირებით და თურცა დღეს მხოლოდ ამ 4 ჩემო ვიფარგლები, თქვენ გაქვთ რამდენიმე კვირა ჯერ კიდევ ამხილოთ ბიზინა ივანიშვილის რეჟიმი რუსულ ასე ვთქვათ რუსეთის ომის დაფინანსებაში ფაქტობრივად დატოვოთ უმრავლესობა და შესაბამისად უზრუნველყოთ ქართული ოცნების უმრავლესობის დაშლა პარლამენტში, რაც საქართველოში გამოიწვევს ახალ არჩევნებს და შემდგომ უკვე ხელისუფლების ცვლილებას. ასევე არ შემიძლია არ გამოვეხმაურო იმ სიას, რომელიც ანტიკორუფციულ სამსახურს უკრაინისას უკვე შედგენილი აქვს და ამ სიაში არიან ვანო ჩხარტიშვილი, რუხაძე, ხიდაშელი და ფარცხალაძე, ბატონი რუხაძე, მარგარიტა სიმონიანის და სალავიოვთან ერთად ჩვენ მუშაობთ, რომ ამ მიმართულებითაც იყოს მისი სანქცირება საინტერესო და არა მხოლოდ რუსული ეკონომიკაში ფულის ჩასხმის გამო, ამიტომ ბატონ რუხაძესაც მის ტელეკომპანია იმედთან ერთად აქვს კიდევ რამდენიმე კვირა იმისთვის, რეალობაში გააკეთოს არჩევანი ცივილიზებულ სამყაროსა და რუსეთ შორის. ამ დროისთვის მათი არჩევანი ცხადია საზოგადოებისთვის, თუმცა რუხაძეს ჯერ კიდევ აქვს დრო რამდენიმე კვირა კიდევ ამბობ, იმიტომ რომ ის არის დასასანქცირებელთა სიაში მოხვედრილი, რომ საბოლოო ჯამში არ გაიზიაროს იაკობაშვილის, მამაცაშვილის და ივანიშვილების ოჯახის ბედი. ასევე მოუწოდებ ცხადია ჩხარტიშვილს, ფარცხალაძეს და ხიდაშელს. ერთადერთი ხსნა და ერთადერთი გზა არის მხილება ივანიშვილის და სასწრაფოდ შეცვალოთ თქვენი კურსი, ჩემო ძვირფასებო, წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენთვის ყველაზე ძვირფას გულისხმობ ფულს, რომელზეც გიჟდებით, დაემუქრება სერიოზული საფრთხე, ისევე როგორც დარწმუნებული ვარ უჩა მამაცაშვილი თავის მილიარდებს დაემშვიდობება მას შემდეგ, რაც უკვე უკრაინის ხელისუფლება, ასე ვთქვათ, უკრაინის ხელისუფლებამ ოფიციალურად გამოსცა კონკრეტული ბრძანება და არავინ იფიქროს, რომ ეს არის მხოლოდ უკრაინის სანქციები, ცხადია, ამას მოყვება ამერიკის შეერთებული შტატები, ამას მოყვება დიდი ბრიტანეთი და ამას აუცილებლად გაიზიარებს ოფიციალური ბრიუსელი. მადლობა. რამდენიმე შეკითხვაზე მზად ვარ, ეხლავე გაქცევ, რომ ჯერს ამ საქმესთან მინდეს თუ აკითხვა ამას და დაკავშირებით. არ გაქვს? ეჩქარი დოდე, კარგი უთხარ. ეხლა თუ ერთმანეთში ჩქურ, ერთმანეთს ერთმანეთს აცადენ და გიპასუხოთ. მოძრაობა მან განაცხადა, რომ პარტიაში ვერ ხედავს იმ ენერგიას, რომ ქვეყანაში რაიმე ცვლილებები გამოიწვიოს. ამაზე რა განცხადებას გააკეთა? ძალიან მარტივია, მე ცხადია ყველა ადამიანის გადაწყვეტილებას ცემ პატივს უბრალოდ თუ რაიმე არის შესაძლებელი პირობითა და ასე ფიქრობენ ადამიანები, ჯობია რომ ეს ყველაფერი პარტიაში მოახერხო. ჩემი აზრია ეს მისი გადაწყვეტილება და მე პატივს ცემ ეს გადაწყვეტილება. ბატონო, ამასთან დაკავშირებით მართალი პარტია აპენდა თუ ნაციონალურ მოძრაობაში არის დაპირისპირება და გარბიან ჩვენი პარტიიდან პარტიის წევრები. ამაზე რა პასუხი? გემს მიხედოთ, რომელიც ეძირება. მე მინდა ამ თემაზე გითხოთ, რაზეც ბრიფინგი ქონდათ, ბატონ ლევა, თქვენ ალბათ გულში მოისმინეთ, ხო, მართული პარტიის განცხადებები, რომ იყო გარკვეული განცხადებები, ჩამოთვლილი იყო არისტოვიჩი, გონჩარენკო, ასევე საუბარი იყო, როგორც მახსოვს ერთი წამბოდიში, რომ რამე არ შემეშალოს დანილოვზე, რომ იყო მცდელობები, რომ საქართველო შესულიყო ომში და ამის შემდეგ უკვე კონკრეტული მუქარა ანეკდოტია, როცა ბიძინა ივანიშვილის ოჯახს და მის სანქცირებას ეხება, საქმე რაშუაშია საქართველოს ომში ჩართვა. მათ თქვენივე უმრავლესობა, რომელსაც თქვენ აპიარებთ, თქვენს ტელეკომპანიას და ფაქტობრივად ანუ მათ მესიჯბოქსებით საუბრობთ, ისინი ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკაში არ არის. როგორ შეიძლება ივანიშვილების ოჯახის დასანქცირება უკავშირდებოდეს საქართველოს ომის დაწყებას? აი, რას იგიჟებს ლაპარაკობთ? თუ ბიძინა ივანიშვილი ჩართული არ არის მართველობაში და თუ ის თავრობას არ წარმოადგენს, როგორც თავად ქართული ოცნება ამბობს, როგორ შეიძლება ივანიშვილის ოჯახის სანქცირება ანუ კავშირში იყოს რაიმენაირად ომთან? ეს არის სწორედ რუსული პროპაგანდა, რომელსაც ჩემ და სამწუხაროდ სამთავრობო მედია საშუალებები ფაქტობრივად
am tăiat განმავლობაში ეწევიან და მე წუხვარ იმასთან დაკავშირებით რომ რუხაძე უახლოეს პერიოდში გაიზიარეს მარგარიტა სიმონიანის და სალავიოვის ბედს. Ბატონ ლევან, რუსული პროპაგანდა სხვა განუდამოი Asta ca gusin, nu pot să alinzi și hașe, dar mie nu gasul ne bașda. E tot sat, e unda, gzaz, da, șeid, leva, guie, ce-am avut, da, ara, nici, da, rasme, ki, ce. Tila, sadari, sad, ce-am avut, nici amelia, mega interese. Ivă, da, cu engis. Aruci, tu vin mesta, rame, ki, hoga, da, mie nu m-aș da, virga, ki, rasme, ki, martla. Ivă, virga, ki, ki, rande, da, și nebit, ras, ar ce-a, gusin, da, mie nu va gasul ne bașda, halpo, da, argi. Vergaugi, da, mi-e ide, kit, ha tu gau, drumul se ce-i zlevor, mi-e gau, kit, pasă. Nu, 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 nu,